მოგესალმებით, ამ ვიდეოში გასწავლით როგორ შეიძლება დაუბლოკოთ სასურველი ვებგვერდი, ანუ საიტი Android-ზე. შეგვიძლია დაუბლოკოთ ნებისმიერი აზატული თამაშების ვებგვერდები, ან თქვენი სასურველი ვებგვერდები შეგიძლიათ შეიყვანოთ მოცემულ გრაფებში და შემდეგ ვეღარ მოახერხებთ მასში შესვლას. Კარგი, მოდი დავიწყოთ. პირველ რიგში გაჩვენებთ როგორ ხდება ეს პოკოზე და შემდეგ გაჩვენებთ Samsung-ზე. Კარგი, დავიწყოთ პოკოთი. პირველ რიგში გავხსნათ Google Chrome, Chrome-ის ბრაუზერი. შემდეგ დავაჭიროთ ზემოთ სამ წერტილს აი აქ და შემდეგ გავირჩიოთ პარამეტრები. შემდეგ ჩამოდით ქვემოთ და მოძებნეთ კონფიდენციალურობა და უსაფრთხოება. შემდეგ აირჩიეთ დაცული DNS-ის გამოყენება და აქ თუ თქვენ გადაყვანილი გაქვთ Cloudflare 1.1.1, რადგან ფილმების საიტზე შეხვიდეთ, გადაიყვანეთ სერვისის ამჟამინდელ პროვაიდერის გამოყენებაზე. აი აქ დააყენეთ. ანუ რა გავაკეთე, შევედი Google Chrome-ის პარამეტრებში, შემდეგ კონფიდენციალობა და უსაფრთხოება, შემდეგ დაცული DNS-ი, გადავიყვანე პირველ განყოფილებაზე, ანუ სერვისის ამჟამინდელი პროვაიდერის გამოყენებაზე. შემდეგ გამოდივართ უკან და ჩავწეროთ Google-ში My Next DNS, აი ესე. გადავიდეთ პირველ ვებგვერდზე. გადავედით ესეთ გვერდზე, სადაც უნდა შევიყვანოთ ჩვენი Gmail-ი და პაროლი. მაგრამ სანამ შევიყვანთ, ნუ აქ არის sign up, ანუ თუ დარეგისტრირებული არ ხართ ამ ვებგვერდზე, აჭერთ sign up-ს და შეკავთ თქვენი Gmail-ი, ანუ Gmail-ის login-ი და პაროლი, და თუ დარეგისტრირებული ხართ, login-ს აჭერთ და შეიყვანოთ თქვენი Gmail-ის და პაროლს. კარგი, ამ შემთხვევაში მე დარეგისტრირებული ადგილ ვარ, login-ს დავაჭერ, თქვენ თუ დარეგისტრირებული არ ხართ, დააჭერთ sign up-ს. კარგი, მოდი ახლა შევიყვანოთ ჩვენს მონაცემებს. შევიყვანე უკვე და ვაჭერ login-ს. გადავედი ესეთ ვებგვერდზე, სადაც არის რამოდენიმე ფუნქციები, ავირჩიოთ მაგალითად DNListი და აქ არის უკვე საიტის, ანუ ვებგვერდის შესაყვანი გრაფა, სადაც უნდა შევიყვანოთ ის ვებგვერდები, რომელსაც დავბლოკავთ. მაგალითად, მოდი შევიყვან acharabet.com-ს. ვაჭერ I am relax. შევიყვანე უკვე. მოდი იყოს მაგალითად ასევე ნუ europabet-ი. არ ვიცი როგორ იწერება. მოდი იყოს ხოლოდ ერთი ვებგვერდი რა. ახლა არ ვიცი როგორ იწერება ზუსტად ევროპაბეთი. მოდი ასევე იყოს მაგალითად google.gg. ნუ აქ შეგიძლიათ შეიყვანოთ სასურველი ვებგვერდი რა, რომელსაც დაბლოკავთ. ახლა ზუსტად არ ვიცი რაც სწორედ იწერებოდა, ეს ვიცოდი ხოლოდ. ადიდეთ არ ვიყენებ და ახლა როცა შევიყვანთ იმ ვებგვერდებს, რომლის დაბლოკვას გვინდა, გადავიდეთ setup-ში, აი აქ. ჩამოვიდეთ ქვემოთ და დავაკოპიროთ აი ეს მოცემული DNS-ი. აი ეს დავაჭიროთ მასზე და ავტომატურად მონიშნავს და დავაჭერთ კოპირებას. ანუ დავაკოპირეთ ის. ამის შემდეგ პოკოს შემთხვევაში უნდა გავხსნათ პარამეტრები, მერე გავხსნათ კავშირი და გაზიარება, შემდეგ პირადი DNS-ი, შემდეგ გავირჩიოთ პირადი DNS-ის დასახელება და აი აქ ჩავსვათ ეს დაკოპირებული ჩასმა. ვაჭერ შენახვას. ხოლო რაც შეეხება Samsung-ის შემთხვევაში, Samsung-ზე უნდა შევიდეთ პარამეტრებში, მერე კავშირებში, კავშირის სხვა პარამეტრები, პირადი DNS-ი და აი აქ ჩავსვამთ იმ კოდს, რაც ჩავსვით Poco-ს შემთხვევაში რა, ანუ ანალოგიურად ხდება აქაც, იგივე პრინციპია, უბრალოდ სხვა მეთოდით შედით რა, ანუ პარამეტრები, კავშირები, კავშირის სხვა პარამეტრები, პირადი DNS-ი, მესამე საიტი და აქ ჩავსვამთ აი ამ DNS-საც ჩავსვი Poco-ში. და შემდეგ დააჭერ შენახვას. დავაჭიროთ შენახვას და მოდი ახლა გადავამოწმოთ ვებგვერდები, რომლებიც დავბლოკეთ. ანუ ჩვენ დავბლოკეთ Google-ი ჩი და acharabet.com-ი. მოდი ახლა შევიდეთ თავიდან, გავხსნათ acharabet.com. და როგორც ხსნათ, არ გაიხსნა, ანუ არ ჩაიტვითა, რადგან
მე დავბლოკე ის. ასევე შევიყავთ მაგათ Google-ში. და როგორც ხედავთ, არც ეს ჩაერთვა. შეგვიძლია ისევ შევიდეთ MyNextDNS-ში, გადავიდეთ ჩვენ პროფილში, DNS-ში გადავიდეთ, ან წავშალოთ მაგალითად ესე ორივე შეგვიძლია წავშალოთ, ან დავამატოთ და უკვე თავისუფლად შევარდთ ან დავბლოკავთ სასრულებ ვებგვერდს, სადაც აქ შევიყავთ. სულ ეს იყო მეგობრებო, ვიდეო ამით დასრულებულია, გამოიწერეთ არხი და თქვენ არ გამოგრჩებათ ახალი და საინტერესო ვიდეო გაგვიცილებით.